მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე გიორგი ვარ. დღეს მე ვითამაშებ ბედვარს, ოღონდ არავინ არ მყავს გვერდში, არც დავითი ვაფშე დასასვენებლად არის წავიდა ქობულეთში. მე აქ მარტო გადავიღებ ვიდეოს და მოკლედ ეს ვიდეო ალბათ იქნება გამოსამშვიდობებელი ვიდეო, იმიტომ რომ მინდა რომ YouTube-ს საერთოდ თავი დავანებო, რადგან არანაირი აქტივი, არანაირი მოტივაცია, მოკლედ არაფერი არ არის და ნუ რავი რა, აი პირდაპირი მნიშვნელობით, რასაც ქვია, აი ძალიან საშინელი აქტივი აქვს ჩემსთან არხზე რა, აი ძალიან ცუდი აქტივია და ჯობია წავიდე რა, თან მით უმეტეს ისიც რომ კაი კომპიუტერი რომ მაქვს, არ მაქვს იმხელა და იმდენად დიდი მეხსიერება, რომ ესე ვიდეოები ნებისმიერ წამს გადავიღო, ასე რომ მაგაზეც მაქვს პრობლემა. პლუს მაგას არანაირი აქტივი, აი არანაირი, საერთოდ არაფერი. პირველი ვიდეო რაზეც, ანუ არანაირი ნახვები კიდე ჰა შეიძლება ჩაითვალოს ისიც, რომ ჩემ პირველ ვიდეო, სადაც რომელიც დავდე სერიალზე დროზე, მაგას აქვს 31 ნახვა, მაგრამ აი ერთი ლაიქიც არ აქვს უბრალოდ, ერთი ლაიქიც. მე მგონი ეგეთ ერთი ლაიქი თუ აქვს, ჩემ ძმას თუ დავალაიქებინებ, დავით და რავი რა, აი სხვა იმენა არავინ არ ალაიქებს, 31 ნახვიდან დარწმუნებული ვარ, რავი, ვერავინ ვერ იმას და იმიტომ რომ ოჯახშიც და არც სამეგობროში 31 არავინ არ ვართ რა. ასე რომ თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ცუდი იუთუბერიც ვარ. ნუ, იმიტომ რომ რაღაც ნუ თავიდან პრობლემები თითქოს და მქონდა, მაგრამ იდეაში არა რა. რაც იმას ნიშნავს, რომ აწი ჯობია ვაფშე აღარ ვითამაშო რა, ანუ თამაშით ვითამაშებ, მაგრამ ვიდეოებს აღარ დავდებ. მაგრამ აი ეს ვიდეო იქნება ერთადერთი გადამწყვეტი და აი რავი, ესე ქვია, ამით გადავწყვეტ რამდენად გავაგრძელებ მე YouTube-ზე ესე ჯდომას და ვიდეოების გადაღებას. რაღაც მე აღარ მგონია. იმიტომ რომ ძალიან მობეზრებული მაქვს ყველაფერი რა, მე სკოლა მინდა რომ დაიწყოს, მაგრამ კი მაგინებს გულში რა სკოლა ბიჭო და და რაღაცებია, მაგრამ მე პირადად მაგრა მომენატრა და თუ ეს ვიდეო კარგ ნახვებს და რაღაცებს დააგროვებს, უეჭველი გავაგრძელებ რა, იმიტომ რომ ანუ მართლა ჯობია, იმიტომ რომ ჯობია მართლა რამენაირი აქტივი მაინც იყოს, თორე ანუ უბრალოდ აი აზრი მეკარგება რა. აზრი მეკარგება, რასაც ქვია იმის, რომ რაღაც გავაკეთო. იმიტომ რომ მართლა აღარაფერი მინდა. გადამაგდო. ჯანდაბას. და მოკლედ ჯობია რომ ვაფშე შევეშვა რა, ანუ ტყუილად ვეხარჯები და მართლა რა. მაგრამ თუ აი ეს ვიდეო კაი ნახვებს, ანუ ნახვები კიდე არ არის, მაგრამ ლაიქები და რაღაცეები თუ დააგროვა, რაღაც ბაზარი არა, მე მართლა გავაგრძელებ პირადად, პრობლემა არ მექნება მაგაზე, რომ გავაგრძელო იუთუბერობა. ხა ისე ვიძახი იუთუბერობა გავაგრძელო, მეთქი რომ ვითომ ძალიან ვარ რა, აი პოპულარული არ რამე. მაგას არავინ არ იძახის, არც ის, არც პრეტენზიები არ მაქვს იმაზე, რომ ცუდი ის მაქვს აქტივი, მაგრამ ფაქტიურად მოტივაცია არ მაქვს რა, ასე რომ ვთქვა, სტიმული არ მაქვს არაფრის. ტყუილად თამაშის, არა მარტო ტყუილად თამაშის, არამედ ტყუილად ხარჯები და რაღაც მაგას ისე მერჩევნია გარეთ ვითამაშო და რაღაც ეგეთები რა. ვიდრე ტყუილად ასე რაღაც ვაკეთო, რაც დარწმუნებული ვარ ალბათ არც არის ნორმალური. ნიავ. ჩემივე გადასაწყვეტია. მაგრამ ამით თქვენ წყვიტავთ ეხლა ამ ვიდეოთი თქვენ გადაწყვიტავთ, მე გავაგრძელებ თუ არა ჩემი საქმე. მართალია ჩემი საქმეა, მე უნდა მინდოდეს ამის გაკეთება, მაგრამ როგორ უნდა მინდოდეს არანაირი აქტივი თუ არ მექნება და რაღაც ეგეთები, მაშინ აზრი აღარ აქვს. ყველაფერს აზრი ეკარგება. რატომ ესვრის? ხო და რავი, თქვენ გადაწყვეტ. ამ ვიდეოს თუ დაუგროვდება ლაიქები და რაღაცეები, თქვენ გადაწყვეტ, ანუ ფაქტიურად თქვენ წყვიტავთ მე დავრჩა თუ არა YouTube-ზე. თუ არანაირი აქტივი არ იქნება, ისევ რა თქმა უნდა წავალ, იმიტომ რომ აზრი მეკარგება. თუ იქნება რამე აქტივი ცოტა მაინც. ბევრს არც მოვითხოვ, ნორმალური აქტივი. ნორმალური. მინიმალური აქტივი, უბრალო აქტივი. აი, ელემენტარული ლაიქები მაინც რო დავაგროვოთ. ეს არის უბრალო რა და დანარჩენს უკვე თქვენ გადაწყვიტებთ რა. პროსტა არაფერს არ გთხოვთ რა, პროსტა მინდა რომ დაალაიქოთ. აი, ვისაც გვხვდებათ უბრალოდ ეს ვიდეო, აი ვისაც გვხვდებათ, პროსტა ჩართეთ და უყურეთ. აი, რავი, ნებისმიერი, აი შეგიძლიათ, აი ჩემი მეგობრები ვინც უყურეთ, შეგიძლიათ გამოაქვეყნოთ, რომ რამე. კომბო, კომბო, კომბო. ჯარი. გარი. ჩემი კაი რეები ვაკეთე. ნუ ეხლა მე ჩემ გასწორებაზე ვთამაშობ პროსტა და ნუ გადაწყვიტე რომ აი ეხლა მაგ ბოლო ვიდეო გადამეღო, რადგან რავი რა რაცა კინაღამ YouTube-იდან წავალ. ახლა ვისაც უნდა იმან გამიტეხოს რა. ვაფშე არ აი გარეთ აკეთებენ რაღაცას დღეებია არ დამისვენია ჩემი კაი იმენა რასაც ქვია. პროსტა ეხლა გრე ის ლურჯი წავა და პროსტა გამიტეხავს. რაც ნორმალური საერთოდ არ არის. დალშე რავი, თუ შეგხვდებით ვინმეს, შეგხვდებით რა თამაში ელემენტარული მაინც უეჭველი შეგხვდებით. შანსია რა თამაშს სულ ვითამაშებ. ნა, ნულია მაგის შანსები რომ მე თამაში არ ვითამაშო. თამაშიც სულ ვითამაშებ, მაგრამ აი ვიდეოების გადაღებას თუ შევეშვები მარტო, იმიტომ რომ არა, რავი, აზრს ვერ ვხედავ. თორე პრობლემა არ არის, აი გადავიღებ პროსტა მე თვითონაც უნდა დავიხარჯო მერე ცალკე ის და ყველაფერი საჭიროა რა, მაგალითად იუთუბერობა უბრალოდ საღოლ კემპერტო. სულ მინეყო. მაგარი დებილი იყო თან ბიჭო. ტიპი მეკემპერებოდა. აა სისულელეები აკეთა რა სათქმია. მაიცა, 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 მაიცა. რაიმე რა ჭკვიანია. კარგად და შეგხვდებით შემდეგ, არა, მგონი აღარ შეგხვდებით.